მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Ну, ეს გაშლა იქნება, ეკუთვნის შეყვარებულებს. შეყვარებულებისთვის იქნება და იქნება ერთგვარი თამაში. თქვენთან ერთად ტრანსცენდენტური თამაში. დაისმევა შეკითხვები, უფრო ძირითადად ის შეკითხვები, რომელიც შეყვარებულებს აინტერესებთ. ესე იგი, ტაროს გაშლა მიტოვებული შეყვარებულებისთვის. ნახოთება. Арос гашла მიტოვებული შეყვარებულებისთვის. დავსვავთ შეკითხვებს. რამდენად არსებობს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, მისი გრძნობები, ვინ იყო და რა იყო თქვენთვის ეს პიროვნება, როგორი ენერგიებით შემოვიდა თქვენთვის, რა იყო მისი მისია, რა იყო მისი ჩანაფიქრი, მისი ინტერესი და ასე შემდეგ. სპონტანურად წამოვა შეკითხვები, ძირითადად ის შეკითხვები, რომელი შეკითხვებით უფრო მეტად აინტერესებს ჩემ კითხველებს ტაროს გაშლის დროს. რას იძახს, როგორ მოიქცევა, რატო გავიდა, რა აქვს ჩანაფიქრი, მესამე პიროვნება თუ არსებობს თქვენ ცხოვრებაში და ასე და ასე შემდეგ. დავიწყოთ ტრანსცენდენტული თამაში. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ამ კონკრეტულ პიროვნებასთან? ვინც გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. ავიღოთ რომელიმე არკანი. როგორ ხედავს? რვიანი კვერთხები. რვიანი კვერთხები. აი ესე ხედავს. ეს იყო მოვარდნილი ბედნიერება, ძალიან სწრაფად და მან განვითარება ვერ პოვა. ვერ მოუფრთხილდით, ვერც ერთი, ვერც მეორე. და ნახოთ აბა როგორ გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. როგორ გავიდა თქვენი ცხოვრებიდან? გავიდა ასეთნაირად. უკმაყოფილო პარტნიორი, რაღაცით უკმაყოფილო, გაბრაზებული, განრისხებული, რატომ? რამ გააბრაზა დალოცვილი. და გაციებული. და ნახოთ აბა აქვე შევეკითხოთ სამყაროს როგორ მოსწონდა ეს ურთიერთობა. სამყაროს როგორ მოსწონდა ეს ურთიერთობა. ოთხიანის კვერთხები. იცით რა არის? აი სანამ იყავით ამ პიროვნებასთან, მართლა კარგად იყავით. ბედნიერად გრძნობდით თავს. სანამ არ მოხდა რაღაცა ამ პიროვნების მხრიდან. დაკავშირებულია რაღაცა გზასთან. ამ პიროვნების არევა. აი ნახეთ, გზასთან დაკავშირებულია და ამოვიღოთ ესეც. ვინ არის ეს? მესამე პიროვნება. ეს არის პაჟის კვერთხები. პაჟის კვერთხები თითქოს ჩანს კიდევ მესამე პიროვნება ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ხომ არ არის შემთხვევით აი ამისგან ეჭვიანობა? ეჭვიანობა ხომ არ არის ამისგან, აი ამის მიმართ? არ არის გამორიცხული, რომ ამას ეჭვიანობა დაეწყო თქვენს მიმართ, აი ამაზე. და ნახოთ ახლა, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. თქვენს მომავალს როგორ ხედავს? ხუთიანი კვერთხები. რატო ხართ თქვენ ასე მოწყენილი ამ ყველაფრიდან, რომ თქვენ გონიათ, რომ პირად ურთიერთობაში არ გიმართლებთ და ასე შემდეგ, რომ ხართ უბედური და ასე შემდეგ. არა, ჩემო კარგო, უბედური თქვენ არ ხართ. უბრალოდ რაც ხდება, ეს თქვენთვის ხდება, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. ურთიერთობა, რომელიც წარმოადგენს ერთგვარ გაკვეთილს თქვენ ცხოვრებაში, ორი ადამიანის ურთიერთობა. ეს არის მტკივნეული, სულიერად მტკივნეული ურთიერთობა, რომელსაც გასწავლა თქვენ რააცა. ხუთიანის მონეტები.
ხუთიანის მონეტები, აქ ჩანს, ნუ პატარა ფინანსები, რაღაც ფინანსური სიტუაციაც ჩაერთვა ამ ურთიერთობაში. ხო, რაღაც პარალელურად, თითქოს ამ სიტუაციის პარალელურად ხდება რაღაც ფინანსური რაღაც საკითხების წინაპლანზე წამოწევა. ცოტა. ნახოთ. ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები არის თქვენი დათრგუნულობა. აი, აქედან უნდა გამოხვიდეთ აუცილებლად. ეს არის დეპრესია, სტრესი. ახლო წარსულის გამო. ავადმყოფურად დგახართ აი ამ თქვენი პირადი საკითხების მიმართ, რატომ არ გიმართლებთ და ასე შემდეგ. რაც მოხდა, მოხდა. დაანებეთ ახლა თავი, დაიხსენეთ. შემდეგ როგორ გრძელდება ახლა ჩანს გზა უკვე თქვენი ბედის ხაზი. და იმედის მომცემი არკანები ამოდის და გაჩვენებთ ამას, აი სამიანის გული, ეს არის ახალი ურთიერთობა, ახალი სიყვარული, ახალი რომანტიზმი, ახალი ფლირტი, რომელიც ისე შემოვა თქვენ ცხოვრებაში როგორც სინათლე, ბნელი გვირაბის ბოლოს. და ესეც ათიანის მონეტები. ათიანის მონეტები მოიაზრება დაოჯახებასთან, რაღაც სიახლეებთან, წარმატებასთან, კარგ რაღაცეებთან. აქვე ამოვიდა ჯოკერი, დესტრუქციული ძალების ზემოქმედების ქვეშ იმყოფებით. თუ ეს ენერგია თქვენ არ მოიშორეთ თავიდან, აი ეს წარმატება, რაც თქვენკენ მოდის ხო, აი რაღაცნაირად თითქოს გვერდს აუვლით და ვერც კი შეამჩნევთ. დესტრუქციული ენერგიები გიტევენ. წარსულიდან გიჭირთ გამოსვლა. ვინ არის ეს ქალბატონი? ალბათ თქვენ თვითონ ხართ, თქვენ ამოხვედით. კი ბატონო, ძალიან კარგი, თქვენ ამოხვედით აი ამ ორ არკანთან ერთად. ახალი ურთიერთობის დაწყება, ახალი სიყვარული, ახალი რომანტიზმი, ახალი ფლირტი და ძალიან კარგი ათიანის მონეტები. ეს მოიაზრება წარმატებასთან, სიყვარულთან, ოჯახის შექმნასთან. მაგრამ კიდევ გეტყვით, რომ ეს ისეთი არკანია, ეს არის დიდი წარმატება. და ამავე დროს, რომელიც შეიცავს რაღაც ისეთ წალკოშას დინებებს და შეიძლება იყოს ერთგვარი ნაღმი, რომელსაც ხშირად ვერ ითვალისწინებენ ხოლმე და აი ამ წარმატების მორევში ისე ჩაეფლობიან ხოლმე ადამიანები, ისე გაერევიან, რომ წინხედვის და წალკოშა დინებების და დაბრკოლებების დანახვა აღარ ძალუძს და არც უნდათ. მათ გონიათ, რომ ყოველთვის ესე იქნება. აი ეს არის ტაროში აი ეს არკანი. აი ეს არის. ათიანის მონეტები მინდა გითხრათ, აი. ეს არის სრული კეთილდღეობა, რომელიც შეიცავს აგრეთვე საშიშროებას, რომ ძალიან ადვილად დაკარგოთ აი ეს კეთილდღეობა, თუ გონივრულად და ჭკვიანურად არ მოიქცევით. ანუ რას ნიშნავს ეს? თუ თავში აგივარდებათ, თუ ხიბლში ჩავარდებით, ხიბლი ეს ნიშნავს, რომ ამ პარტავნებაში არ ჩავარდეთ, ხო? შეიძლება გეგონოთ, რომ ყოველთვის ესე იქნებით, ესე ბედნიერად და ესე წარმატებულად. მასე არ არის. ცხოვრება არის კიბე, ადამიანი ხან ადის, ხან ჩადის. ყოველთვის წარმატებული ადამიანი არ არის, არ არსებობს. წარმატება რომ მოდის თქვენკენ, უნდა ილაპარაკოთ ცოტა, ძალიან მცირედ ილაპარაკოთ ამაზე და ჩათვალოთ, რომ ეს არის სამყაროს მადლი. მადლიერება გამოხატეთ, მადლიერება გამოხატეთ სამყაროს მიმართ და მიიღეთ, გულში ჩაიხუტეთ ეს წარმატება და მდუმარეთ გაატარეთ. დატკბით ამ წარმატებაში, დატკბით და ეცადეთ, რომ დიდხან შეინარჩუნოთ. აი ნახეთ, ათიანის კვერთხები წამოვიდა. ათიანის კვერთხები, ეს არის თქვენი აქტივობა ჩანს რაღაცა მიმართულებით, აი ამ წარმატებასთან ერთად. შეიძლება ამ წარმატებასთან ერთად იწყება თქვენი გააქტიურება, უფრო მეტი мотиваცია, უფრო მეტი შრომის უნარიანობა, უფრო მეტი იმედი ცხოვრების მიმართ. შეიძლება ესეც იყოს. ეს პირველი ვარიანტისთვის ტაროს გაშლა მიტოვებული შეყვარებულებისთვის. ეს არის ტრანსცენდენტული თამაში. მეორე ვარიანტისთვის ავურიოთ კარგად დასტა.
ესე იგი, მიტოვებული შეყვარებულებისთვის რა მოხდა, როგორ ხედავს ეხლა ტარო ამ შეყვარებულებს, როგორ ხედავს, ვინ იყო ის, როგორ შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, რა ინტერესით, რა უნდოდა, რატო გავიდა, რა პრეტენზია ჰქონდა, რა ფიქრები აწუხებდა თქვენს მიმართ. მეორე ვარიანტი. ახლა რომელიღაცა ვარიანტი რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. შეიძლება არც ერთი ვარიანტიც არ რეზონირდეს, იმიტომ რომ ეს არის საჯარო კაშკა მაინც. არა, მაინც მოусმინეთ, შეიძლება რაღაცა გენიშნოთ, ან შეიძლება რაღაცა რჩევა გამოგადგეთ, რაღაცა ინფორმაცია. ნახოთ. ესე იგი, მეორე ვარიანტი ვნახოთ, აბა, მიტოვებული შეყვარებულებისთვის. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს აი ახლა ტარო კარტი, როგორ ხედავს ორი ადამიანის დამძიმებული ურთიერთობა? აი ეს მამაკაცი თითქოს შემდგარი მამაკაცი ჩანს, თითქოს დამჯდარია და სერიოზული, მაგრამ ნახოთ აბა რა ხდება მერე. რა ხდება? ამოვიღოთ აი აქედან, ამოვიღოთ აი ეს, ამოვიღოთ აი ესე. ნახეთ, აქ ჩანს აქტივობა, რომელიც ადრე უფრო იგრძნობოდა ურთიერთობის დასაწყისში, ურთიერთობის პირველ ნახევარში, ეხლა უკვე აქტივობა ნაკლებია, თითქოს დაინტერესებაც ნაკლები და ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივაც ნაკლები. შემდეგ ექვსიანის გული. თითქოს გზა ჩანს, რომანტიული გზა, აბა ნახოთ, საით მიდის ეს გზა. რომანტიული გზა. აქაც გამოჩნდა რაღაც მცირეთ, რაღაც მონეტებზე საუბარი და ფინანსებზე საუბარი, აბა ნახოთ ეს. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, ეხლა საუბრობთ. ხუთიანის ხმლებია, მოდის, რაღაცა ურთიერთობის დაძაბვა ჩანს თქვენ ცხოვრებაში, თქვენსა და მას შორის. კონფლიქტური სიტუაცია. უპირატესობა იმ პიროვნების მხარეს არის. Ну, გამარჯობა, ასე ვთქვათ. Ну, ეს გავს უფრო რაღაცა ძალადობრივ გამარჯვებას. თითქოს რაღაც თავს მოგახვიათ, რაღაცა თავისი აზრი, რომ აი ისე უნდა ყოფილიყო, როგორც მას უნდოდა. შემდეგ ნახოთ, როგორ გრძელდება ახლა ეს ურთიერთობა. ისევ ფინანსებზე, დრო და დრო ფინანსებზე ლაპარაკი წამოიჭრება ხოლმე. ეს არის ესეთი ქრივი ქალი, ან ხანდაზმული ქალი, ან დედა ქალი, რაღაც აი ესეთი, რომელიც აბა ვნახოთ როგორ მოქმედებს თქვენზე, თქვენ ცხოვრებაზე, თქვენ ურთიერთობაზე, თქვენ ურთიერთობაზე, თქვენ საზოგადო ურთიერთობაზე პირდაპირ. კლიმატს ცვლის ეს ქალბატონი. კლიმატს. აი ნახეთ, ენერგიას ართმევს და თქვენი ურთიერთობის ენერგეტიკაზე ძალიან რაღაცნაირად უარყოფითად მოქმედებს. ხო, აქ ამოვიდა манипуляция. манипуляция თითქოს ამ ქალის მხრიდან, რომ ეს ქალბატონი ახდენს, აბა ვის манипуляციას? ამ გრძნობებს, ამ ურთიერთობას უშლის ხელს. ოთხიანის თასები. გრძნობებს უშლის ხელს. აი ამ მამაკაცს თითქოს უბურღავს ტვინს, აი ამ მამაკაც უბურღავს ტვინს, სავარაუდოდ ამისი დედაა. ან და, შეიძლება უფროსი და, მაგრამ ეს არ არის ახალგაზრდა ქალი, ეს არის უფრო ასაკში ქალი, გამოცდილი. უბურღავს ტვინს აი ამ ადამიანს თქვენ საწინააღმდეგოდ. რაც მოქმედებს რვიანის თასები, ეს არის გასვლა აი ამ გრძნობებიდან. რაც აიძულებს ამ მამაკაცს რომ გავიდეს აი ამ ურთიერთობიდან. ხო, მოკლედ აი ასეთი გამოჩნდა და მოკლედ შევეკითხოთ ამ პიროვნების ნაბიჯები თუ ჩანს, უკან დაბრუნების ნაბიჯები შევეკითხოთ. ამ პიროვნების ნაბიჯები ნახოთ აბა, უკან დაბრუნების ნაბიჯები. რვიანის კვერთხები თითქოს იქნება, თითქოს ჩანს რაღაცა უკან დაბრუნების და უკან მობრუნების შანსი. კი ბატონო, უკან დაბრუნების შანსი არის, ნახეთ. და აქედან გამოწვეული დიდი სიხარული. დიდი სიხარული. ანუ რითი თქვა მინდა, ამ პიროვნებას თქვენს მიმართ აქვს გრძნობები.
და მიუხედავად იმისა, რომ ეს ვიღაცა ქალი, დედა თუ და არის თუ ვინც არის, ძალიან ცუდ ზემოქმედებას ახდენს ამ მამაკაცზე, ეს პიროვნება მაინც ბრუნდება თქვენთან. ამასთან დაკავშირებით დიდი სიხარული გაქვთ. ეს არის პირდაპირ თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში მოვარდნილი ბედნიერება. შეგიძლიათ ეს სამი არკანი დასკრინოთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ეს არის მეორე ვარიანტი. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა მიტოვებული შეყვარებულებისთვის. შემდეგ მესამე ვარიანტისთვის. თქვენს თვალწინ ხდება არკანების ამოღება, შეულამაზებლად აბსოლუტურად მონტაჟის გარეშე აიტვირთება ეს ვიდეო არხზე. სვავ გავრცელებულ შეკითხვებს, რომელიც ძირითადად აინტერესებთ ხოლმე შემკითხველებს. და მესამე ვარიანტს მოდით გავშლი მამაკაცებისთვის. მესამე ვარიანტი იყოს მამაკაცებისთვის. მამაკაცებსაც აქვთ შეყვარებულები, მათაც აქვთ პირადი ცხოვრება, მათაც აქვთ უფლება, რომ დაინტერესდნენ ტაროთი, რატომაც არა. მამაკაცებისთვის მესამე ვარიანტი. როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს? გზასთან დაკავშირებული რომანტიული შეხვედრა. რომანტიული შეხვედრა, მაგრამ თან ძალიან დიდი ღელვა და ნერვიულობა ამ შეხვედრასთან დაკავშირებით. ორი ადამიანის, აი გზასთან, ესე იგი რომანტიული შეხვედრა, ორი ადამიანის შეხვედრა და ნერვიულობა. ცხრიანის ყვავები უბრალოდ ამოდის აქ. თქვენ უკმაყოფილო დარჩებით აი ამ შეხვედრით რაღა ტომღაც. აბა ვნახოთ. იმის გრძნობები მაინტერესებს. იმისი გრძნობები მიმართულია სხვისკენ, რო იცოდეთ. ერთი წამით აქ გააჩნია ხო რამობა. მოვჩქარდები დასკვნებში. ვინ არის აი ეს მამაკაცი, ვინც ამოვიდა? მისი გრძნობები, მისი ინტერესი. მის გვერდით ამოდის სხვა მამაკაცი, ინტერესდება სხვა პიროვნებით თითქოს. ან შეიძლება თქვენ იყოთ, ეს თქვენ ხართ შემდგარი პიროვნება, შემდგარი, ეს არ არის ბიჭი, ეს არის უფრო კაცი, შემდგარი პიროვნება, შეძლებული კაცი. Ну, შეიძლება თქვენით იყოს დაინტერესებული რაღაც, აი აქ ისე ჩანს ინტერესი. მაგრამ რა არის იცით, აი ესეთი ლტოლვა ნაკლებია. შეიძლება დაინტერესება იყოს, მაგრამ ლტოლვა, როგორც აი ესე საწინააღმდეგო სქესის მიმართ ნაკლებია. ეს ურთიერთობა უფრო მყიფეა, ვერ ვიტყვი რომ ყარია. ვერ ვიტყვი რომ ყარია, იმიტომ რომ ჩასაფრებული აქვს რვიანის თასები. რვიანის თასები კი თქვენ მოგეხსენებათ, ეს არის გრძნობებიდან გასვლის კარტი, როცა ადამიანი გადის გრძნობებიდან. აი. ცხრიანის მონეტები ჩანს აქ მარტოობა, მარტოყოფნა ჩანს. Ну, ხო, პრინციპში ჩვენ მიტოვებულ შეყვარებულებზე ვსაუბრობთ და გამოჩნდა კიდევაც აქ ესეთი სიტუაცია, მამაკაცის ცხოვრება. და მოდით ვნახოთ აბა, რას გიმზადებთ მომავალი. იმიტომ რომ მარტო აწყო და წარსული ხომ არ არის, არის უფრო მნიშვნელოვანი. ეს არის მომავალი, რომელიც არის ჩვენს ხელთ. აწყო თუ არ აქვს წყალობს, მომავალი ჩვენია. მოდით ვნახოთ მომავალი. მომავალი, ოთხიანის კვერთხები. აი ამოვიდა კიდევაც მომავლის კარგი არკანები. ეს არის მიზნის მიღწევა, ეს არის ჩანაფიქრის მიღწევა, ოთხიანის კვერთხები და დიდი ენერგია. დიდი ენერგია დებს, აი აქ კვერთხებია, ოთხი კვერთხი. Ну, რაღაცა დონეზე მიაღწევთ თქვენ ჩანაფიქრს. ძალიან კარგი. შვიდიანის თასები, ცოტა არ იყოს ილუზიებში კი იმყოფებით, მაგრამ არა უშავს. ზოგჯერ ილუზიები მატერიალიზდება ხოლმე. თქვენი ფიქრები, აი ამ შავ გრემან
ქალბატონთან დაკავშირებით. ეს ქალბატონი არის ან ქორწინებაში ნამყოფი, უფრო ქორწინებაში ნამყოფი, ან არა, უფრო ქორწინებაში ნამყოფი. Და მოდით შევეკითხოთ ახლა ჩვენ. Ой, რამდენი ხანია ვსაუბრობთ უკვე 20 წუთია. Аба ვნახოთ ახლა შევეკითხოთ. თქვენი მომავალი, მამაკაცებო. Შეიძლება თქვენზე არ ეზონირდეს, იმიტომ რომ ჩვენ მე ვიძლევი ერთ ინფორმაციას, ჩვენ ვართ მე ვარ ერთი და ტაროც არის ერთი. თქვენ კი ხართ 8000-ნი, ხო? Და ეს ინფორმაცია, რა ვიცი ხო, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ რომ 8000 ადამიანზე რეზონირდეს? ესე რომ წარმოუდგენელია, ხო? Упро зуст ინფორმაციის მიღება, რა თქმა უნდა, თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ეს მე ვიქნები თუ სხვა, უნდა იცოდეთ, რომ პერსონალურად სულ სხვა არის. ნახოთ, აბა. Ну, შეიძლება ჩაითვალოს აი ესეთი საჯარო გაშლები, რომ არის მოდელირებული, მოდელირებული დადგმა, ასე ვთქვათ, რომ უფრო გართობათ მიიღეთ. გართობაა ეს. ნაკლებია შანსი, რომ ახდეს, რეზონირდეს და ასე შემდეგ. ხო, ესე იგი, თქვენი მომავლის პერსპექტივა პირადი. ვინც დაინტერესდება ახლა ამ სათაურით? Ну, ახაც არ დაგვავიწყდეს, რომ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ხდება, როგორ არა. მეუბნებიან, რომ რეზონირდა, ახდა პირდაპირ ჩემზე, ყველაფერი ემთხვევა ჩემთან მიმართებაში, მეუბნებიან ადამიანები, გამომწერები. მაგრამ მაინც პერსონალურად ტაროს გაშლა სულ სხვა. მოდით, ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ტაროს გაშლა მიტოვებული შეყვარებულებისთვის. ეხლა თქვენ ვინც მიგატოვათ შეყვარებულმა, ხო? ნახოთ ახლა თქვენი მომავალი. ნახით. თქვენ ვინც მიყურებთ? მამაკაცებისთვის არის ახლა ეს მესამე ვარიანტი, ხო გახსოვთ? მესამე ვარიანტი შეიძლება მამაკაცისთვის. თქვენ ამოხვედით აქ ფინანსურად კარგად გამართული მონეტებთან, სიყვარულში გამართლება, მომავალი. მომავალი მე მგონი ხედავთ აქ, რომ ეს არის სამი გული. ჯერ თავი, იცით როგორი რაღაცა, ეს დასაწყისია, დასაწყისი ეტაპი სიყვარულის და ურთიერთობის, რომელიც შემდეგ გამოიღებს შედეგს, ნაყოფს. ჯერ შეიძლება არ ჩანდეს, მაგრამ აუცილებლად იქნება ნაყოფი, იმიტომ რომ მესამე ჩანს. ორი არის დასაწყისი, ერთი ორი ერთად შეხვედრა. მესამე ეს უკვე არის რაღაცა შედეგი, რაღაცა ნიშნები, ხო? კარგის ნიშნები. აბა ნახოთ რა გაგზელება ექნება, რომელიმე ავიღოთ ესე. ყველა არკანი არის ამოტრიალებული, ხედავთ, ხო? ესე იგი, 7-იანის მონეტები ჩანს აქ. 7-იანის მონეტები რაღაც ფინანსური საკითხები ჩაერთო აი ამ ურთიერთობაში. აბა ნახოთ ეს თქვენი ემოციები და გრძნობები. თქვენი ემოციები და გრძნობები და იცით მომწონს მე ეს ურთიერთობა. მომწონს, იმიტომ რომ აქ გამოსცა 4-იანის კვერთხები. 4-იანის კვერთხები კი ნიშნავს ორი ადამიანის ზეიმს, სულის ზეიმს, მოდით ასე ვთქვათ. და იცით რა არის, აი ამ სულიერ ზეიმს და ფიზიკურ ზეიმსაც, რომ უთანაგრძნობენ ახლობლები. უთანაგრძნობენ კი არა. რა სიტყვა არის ეს? უთანაგრძნობენ არა. აი გვერდში დგანან თქვენი ახლობლები რა. იმისი ახლობლები, თქვენი ახლობლები. რაღაცნაირად ისინი ძეიმობენ. ყველას მოსწონს ეს ურთიერთობა. აი ნახეთ, გაჩვენეთ. აი. აი ნახეთ, ძალიან კარგი. ურთიერთობის განვითარება, რომანტიკული ურთიერთობის განვითარება, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. შვენიერი განვითარება ექნება. ახლა ძალიან შორ მომავალზე არ გავშლით, იმიტომ რომ ეს ჯერ ერთი არის საჯარო და მეორეც არის ვარიანტებში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის იშლებოდა კარტი, რომელმაც შეითავსა ასევე ტაროს ინფორმაციაც. გამჭირდა ეს დასტა, იმიტომ რომ აი ესეთნაირად ამოვაყირავე ყველა არკანი და აი ესეთი იყო უგუღმა პირიდან. და თქვენს თვალწინ ვიღებდი აი ამ არკანებს. სპონტანურად სწავდი შეკითხვებს.
მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მისმინეთ, მადლობთ რომ ჩემთან ერთად იყავით, ყველაფრისთვის მადლობთ. ვინც ახლა გამოიწერეთ ტაროს არხი, მათაც დიდი მადლობა ჩემო და ვისაც გაქვთ გამოწერილი ჩემი არხი, მათაც დიდი მადლობა, რომ მისმენთ და მიყურებთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგიძლიათ გადახედოთ ვიდეოს ქვემოთ, წერია ყველაფერი, WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი, ამ აპლიკაციებში მოხდება ტაროს გაშლა. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენი ჩართულობით, თქვენ დასვათ შეკითხვას, თქვენ შემოიტანთ ინიციატივას, მეც ჩავთავ შეკითხვებს, აი ეს იქნება ურთიერთ თანამშრომლობა იმ ერთი საათის განმავლობაში, რომელიც დაეთმობა აი ამ ჩვენ საუბარს, ტაროს გაშლას. ასე მიმდინარეობს პერსონალურად გაშლა ჩემთან. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს მაინც 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ორმხრივი სიყვარული, გამრავლება, დაოჯახება და ყველაფერი კარგი, რაც თქვენს გულს სურს. და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. ამის გარეშე არ არსებობს არაფერი. ერთი ნაბიჯიც კი, ჩვენი ერთი ამოსუნთქვაც კი ღვთის გარეშე არ ხდება. სამყაროს თანადგომა, იგივე ღმერთი. მომავალ ჩახვედრამდე.